Shelly! What's up, guys? Meanwhile, guys! Ես ჩვენ გადავიღებთ ისევ და ისევ box opening-ს ამჯერად ჩემ დასთან ბარბარესთან ერთად. ოღონდ ეხლა უკვე ვიმყოფები ჩემს mini account-ზე. მოდი ახლა ვნახოთ თუ რა ხდება ჩვენს brawler-ებში. როგორც ხედავთ, მყავს 23 brawler-ი, ნუ წინაზე 2 epic brawler-ი დავაგდეთ ამ account-ზე. ასე რომ ასე თუ ისე შანსები არის, რაც შეეხება brawl pass, ბევრი ყუთიც არ გვაქვს ძანაც, როგორც ჩემი დის account-ზე იყო ეს ყველაფერი, თუმცა ასე თუ ისე კარგი რაოდენობა გვაქვს. ო ამაზე მართლა რაფერი არ მესმის, რანაირი უსასვენები ესე რომ გავიკეთო არჯობია? არა. რატო რა? კრეხია? ეგზიტ ყოლას ნიშნავ. მოდი ბევრი ლაპარაკის garaშე მე დავიწყებ, რადგან ჩემი აკაუნთია და ამჯერად არ გითმობ. კარგი. კარგი რა? ოუ, 162 კოინი იყო დამუღა მე. ეხა შემდეგ გამომწახო. არა, 163 აკაუნთი. მართლა მაგას ფიქრობდი კულში? რამან ხო ყოველ ვიდეოში არა 163 კოინი იყო. მე ვეუბნები არა 162 იყო. სამჯერადაც იმ წიმაში შენ წარმოიდგინე და 104 კოინი რა თქმა უნდა აქედან არა 104 იყო წინა ვიდეოშიც. ეგრე შემისწორე. მაგრამ სამულჯამში მე მაინც მართალი გამოდივარ ხოლმე, ასე რომ ჯობია მოკეტო. აი მეგაბოქსი, 5 კლიკი. ო მოდი მეგაბოქს დაგითმობ შენ, გინდა? კაი, იყოს ეგრე ბჭუნ და წინა ვიდეოში სულ მეხსნიდი მეგაბოქსებს შენ აკაუნტზე და ვისაც არ გინახავთ გადადით იმ ვიდეოზე და უყურეთ, მაგრამ ეჭვიმეპარება აქამდე ნახავთ წესი და რიგით და მოდი ესეც ყوار გავხსნით. არა. ხუმრობ რა თქმა უნდა. მიდი აბა, დაგვანახე შენი ცოტა ხმადაბლა ილაპარაკე და კიდე დაფარო ჩემ ხმას. კაი, 1 2 3 და დან დაჭ 1 2 3 და დგას ახლა და უყურეს ესე. დააჩქარე პროცესი. ბიგ ბოქსი ჯერი მოვიდა. და ეხა თამაშმა დააჩქაროს პროცესი თუ შეიძლება. ცოტა ხوار მოტეხე შენ ყუთები და უკვე ჩემი ჯერი ხوار არის და ე მოიცე ეხა ნუ გაუბერე მთლადაც, ნუ შებერე. აბა შებერე. ხალხო, წინა ვიდეოებში ამბობდით რომ ძალიან ლამაზი დამყავს, მაგრამ თანამედროვე ძალიან შებერტყილიც. არა, საერთოდ არა. აი აი, დამშვიდი, ჩემო ძმაო, კი არა და დაო. გაჩდი, კაი, კაი ხო. კაი ხო, რა იყო? ვაფშე რა ხდება? ვიდეოს მიწერთ, უი? გამარჯობა ხალხო. გამარჯობა. დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს. ბარათ. ერთად. გამიშვი, ხელი გამიშვი. ჩვენ გონი box opens კი არა რაღაც sketch-ს ვიღებთ. და ამასობაში მისო მოგიტყდი და ყუთები. ამას მართლა ისე. მოიცა მე ყუთებს ხსნი. აუ გეხვეწები, გავრეკეთ Supercell და დააწერე რაღაც რეაქციები გვინდა რომ ხედავ როგორი მონდომებულები ვართ და მართლა არ აგდებს brawlers და ანაცივცივე მაინც. პრინციპში ამ account-ზე gadget-ი და star power-ი არ დაგვივარდება, იმიტომ რომ ყველა brawler-ი minimum 6 power-ზე მყავს, კი არა და maximum რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა ვარიანტში თუ აცივცივებს იქნება brawler-ი, კაი, 1 წუთი. ხედავთ რა. რამდენს ლაპარაკ. აა მართლა ეხვეწები Supercell-ს. დაგვიგდე brawler-ი. აი ბრავლერი თუ არა ბრავლერი? ბრავლერი. ბრავლერი დაგვიგდე, მაგარი ბრავლ პასის ოპენინგი გამოგდის და თეთრ ბრავლ სტარსი მაგარი თამაშია რა. ოხო. ე, მოიცა. მოიცა, ეს მოტყდა. შეიძლება. აი. ისაკეთე. ოხო, ჯამარტყი რა გურვიკინები. ეს ახალიც მოდი. ყველაზე გიჟები ვარ მთელ ქართლში. რატო გადანიზღლოთ? აი ამ ამ ყველაფერს ვიდეოში ჩაგისვა. მერე ნახავ. აი აი თუ არც ჩაგისვა. და ბოლო მეგაბოქსი. ყველაზე უიღბლო ყუთების გახსნა მთელს ისტორიაში და ტირილის ემოჯები რომ მოგდო. ტირილის ემოჯები, მაგრამ ნახე ბროლს არის ბოლოს მაინც დაუქცინის ბროკის ესეთი WhatsApp emoji თუ რანერი emoji-ა ვერ დავამუღამე და კულმინაცია. შელი! შელი! ია ბარა უეჭველი მართლა შელი დავაგდეთ ხალხო, ისეთი უიღბლო box opening-ი იყო და შენ რავი ეგეთქმებს რატო გამოცე რაღაც ბროლერები არ დაგვიგდია და რაღაც
თითქოს გაღორდიო, ანუ მაგრამ გაღორების რა გვაქვს სათქმელი? კი არა.